მოგესალმებით. ბოლო 24 საათის განმავლობაში მარტივი ლოგიკის სუპერ თამაშის გამარჯვების არცერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა, მაგრამ ნუ მოვდუნდებით, მობრძანდით, ითამაშეთ და მოიგეთ 5000 ლარი. ეს მარტივი ლოგიკა, ძალიან მარტივი წესები. ეკრანზე მოცემული დანომრილი ფოტოებიდან ირჩევთ ერთ-ერთს. მასთან ერთად გამოჩნდება მეორე ფოტოც და თქვენ უნდა იპოვოთ მათ შორის ლოგიკური კავშირი. Magalitet, çakuçi da violino. Pasuhia, instrumenti. Sitwis gamocnobis şemdek kristalebi şerçdeba. Da tkven daagrovebt tanxas. Tito raundshi 10 kitva da 3 tsutia. Ამარჯობა, მე გახლავართ ამირან იმშრაშვილი, 21 წლის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. გამარჯობა, მე ვარ თორნიკე ჩოგოვაძე, 21 წლის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. ერთმანეთის თვალს ძმაკაცები, მე წამოვიყვანე თორნიკე სათამაშოდ და რა ვიცი, სამი სიტყვითო დაახასიათეთ ერთმანეთი შრომის მოყარე. კაცკი რა. რატო აკეთებ ამას? ბიჭო, არა, გონება გახსნილები ვართ და კიდე დაკავებული ვარ ზოგადად ინტელექტუალურ თამაშებით და იმედი გვაქვს რომ აქაც წარმატებას იქნება. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? ჩვენი შესანიშნავთ. განწყობა ისეთი საბრძოლო მოსაგები? საბრძოლო მოსაგები. ძალიან კარგი, მიყვარს ესეთი განწყობით ხალხი. კი. რა საქმიანობთ? სტუდენტები ვართ. და რითი ვერთობით? აუ ბევრი შუალედურებით? ბევრი ინტელექტუალურ თამაშებს თამაშობთ, რა ვიცი, მე პირად ლაშქრობა მიყვარს და ცხოვრებით გარკვეულ. ო, ლაშქრობა კარგია, სათ ჯერჯერობით საქართველოს მასშტაბით? ჯერჯერობით საქართველოს მასშტაბით და თითქმის ყველა თითქმის არა, ყველა რეგიონი უკვე მოვიარე და ვაპირებ რომ სამომავლოდაც გავაგრძელო მსოფლიოში მოგზაურობა. ო, რა კარგია, რა კარგია. რომელი არის შენთვის პირველად იგი? უფრო აზია. არა, მე საქართველოს რეგიონებში სამცხე-ჯავახეთი მიყვარს ძალიან. აი, ყველაზე უცნაურა და გამორჩეულად ლამაზი ადგილი არის რა. საითიყავი, ადიგენის ხენი ყავი. არა მარტო, ახალქალაქი. მეზე ხომ არ ყოფილ ხო ადიგენის თავს? სად შეგხვდება ყველა ვარიანტი? ძალიან კარგი. მე აფერ სახშიზი ვარ და მარტი ლოგიკას უყურე. სუაბიტი ერთობი? იო. ოკი, და ხელი წაიყარე კაცანახი ქვეყანა. არ მომყვება ხო? ხმოგებული ფულით ლაშქრობაზე წავალთ. აჰა, ერთ კარავს შევიძენ და დავცემთ. კარავს ხდება დავცემთ. დავცემთ. ძალიან კარგი რა. მაშინ შენ არ ეკითხავ მარტო ლოგიკასთან როგორ კავშირი? მარტო ლოგიკასთან ძალიან მეგობრობ. აპლიკაციასთან? კი, კი, აპლიკაციას თაი თავის დროზე რო აპლიკაციებ და მაშინ თამაშობ. 15 მანეთად რო იყო აპლიკაციები. კი, თავის დროზე. ეხა ეხა განახლებულს ცოტა ვეპარები რა. აჰა. დროსთან მიმართებაში. კარგია. მაშინ შეუდგეთ საქმეს. იოტა. შეუდგეთ. კარავი გვაქვს აყიდელი და პირველი რაუნდით ვიწყებთ, გაგიკვირდებათ და. სად ხართ? ლოგიკურია. შვენიერია. ვიწყებთ პირველი რაუნდის თამაშს. პირველი რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ. რითი ვიწყებთ? პირველი იყოს. იყოს პირველი. ანანია დამყალი რა. ციფი, ასფემ ციფი. სწორება სხვა ციფი. არის ნამდვილად? მეოთხე. მეოთხე? ლოგიკა გასაგებია მიუყვები თქვენთან. აა, პასუხია სიდნეის არის გადასასვლელი ოპერა არა, როდოი. როდოი ხო ის არის ოპერის ოპერა არა, რა გჯდება? თეატრი. სწორება სხვა თეატრი. არა, არა. შემდეგი? კი, შემდეგი. შემდეგზე გადავიდეთ. აა, მეშვიდე. ხოთ. იყოს. კვირეულია რახათ ლუხუმი. სწორება სხვა რახათ ლუხუმი. არის. ა შემდეგი მესამე ვაცი ისა კვერცხი ჩასადები არის კი ბუდე არა ანუ რა შეიძლება დაკავშირო კვერცხი კვერცხი არის მაგრამ ხო სწორ მასე კვერცხი მეექვსე მეექვსე ყურსასმენი მოსმენა სმენა სწორ მასე სმენა მომწონს ეს ლოგიკით მე ყველა გავდივართ ხოლმე მეორე მეორე გავხსნათ მეორე თუ ტიპუშია ისან ისეთი კადრი არის. ხო რაღაცნაირად, ისა, ანუ ორივე არის დასაჭერი. რა უნდა ვიყოთ? ჰე, ხაკი, პასუხი ხაკი. კაი, სხვაზე გადავიდეთ? გადავიდეთ სხვაზე და ეს იყოს მერვე, კი ბატონო. ანუ ოჯახია, რა ვიცი, მუსიკალური. ოთხივე, კვარტე, კვარტე, კვარტე. შემდეგი, მეხუთე, ჯემები და რაღაცეები არის. ახსნათ. ჰე, კომპოტი, პასუხი კომპოტი. ხო. კომპოტი და დაუბრუნეთ ქვევით. მე ხო ახალი ხო არ გაიქცა? ახალი, ახალი. არის, მეცხრე, მეცხრე გავხსნათ. ჩასადები, სწორად ჩასადები. პენალი, პენალი. მეათე, მეათე გავხსნათ, მეათე გავხსნათ, არ გავხსნათ ჯერ მეოთხე. მეოთხე? კი ბატონო. ბროდვეიზი არის. სიდნეის თეატრია, ბროდვეიზი თეატრია, ხო თეატრია რაღაც, მაგრამ
კიდე რა შეიძლება სიდნეი და ბროდვეი დააკავშირო ერთმანეთს? ეა. დადგმა რაღაც. რა და რა არის? ოპერის თეატრი არის და ბროდვეი არის, ქუჩა. კი ბატონო. ქუჩა არის და ბროდვეი არის. ქუჩა. ბროდვეი ქუჩა. აх. აი, შევცვალოთ. შევცვალოთ, მეორეზე გადავიდეთ. თუთი ყუშზე გადავიდეთ. მეორე. რას ხედავთ? იცი გაპოტული თუთი ყუში, ესე რა ბუმბულები აქვს. ის თუთი ყუში. რომ კონკრეტული ის ვარა რამე. სახელი? თუ რა გინდა? ხო. ა, უი. რა. ჯიში ხო არა, ჯიში არა. ხო, არ გიდა ეს კადადო ვიცი. და არა, ვიცი მე. ო, არაც ვიცი. სახლია, შინაური ხო არა? შინაური რავი რა, რა შვება, რა განსაკუთრებული, მასთან მოკლე არის. ნისკარტია. ხვალი ნისკარტი ნესტო და ერთხარეს რო ჩვენს ორივე პროფილი არ არის რა ისე ვიკითხო არ გადავიდე ისე ბროდვეის ხო არ დაუბრუნდა ბროდვეზე გადავიდე დასავლეთისკენ მეოთხე ფიჩო ნახოთ მეოთხე ბროდვეის და სიდნეის თეატრს რა აქვს ოპერის თეატრს საერთო რა აქვს დაძგამებული რო წარმოდგენა კი ბატონო ახლო ვართ ახლო თამაში თბილია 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 კი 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 გვახსოვს და ეს არის პიესა საკოს პიესა ას 95 ლარი გაქვს პირველი რაუნდის ბოლოს. არ იყო ცუდი, უბრალოდ ეს ორი კითხვა რაღაცა 2 თუ 3? 2. 2. ერთი თუთი ყუში და მეორე ბროდვეი. ესე დავარქვათ. კოდური სახელწოდებით. მოდი მივყვეთ ეჰ რუბრიკას და ვნახოთ. აბა ვნახოთ ეჰში რა არის. პირველი ასო გითხარით. გავხსნათ საერთოდ ამ დენტვალებას. ჟაკო. ჟაკი, ჟაკო. ჟაკო, ჟაკო. შემდეგი ბროდვეის და სიდნეის თეატრს აქვს საერთო, მაგრამ აინტერესებს. ორი. ოპერა. ოპერა. სიდნეის. კი ბატონო. ბროდვეიზე რა გვაქვს? თეატრი. მიუზიკლები. მიუზიკლები, ხო. ხელოვნება. მიუზიკლებზე და ოპერაში ორივეგან დასჭებიან. კომდრა. სიმღერა არა. სიმღერა ოპერაში. ო ბროდვეიდანის ნაღათები ფიქრები სიმღერა იქნება. 195 ლარი გვაქვს პირველი რაუნდის. შემდეგ და ეჭვი აქვს მეორე რაუნდში თამაშობ. აუცილებლად. აბა, აბა, მესამე ზვინდა როლა. მე ამ ფასად კარავი არ მინახავს. კი, მე მინახავს, მაგრამ არ გამოგადგებათ იმისთვის, რაც თქვენ გინდათ. ამიტომ თამაშობთ, ხო? აუცილებლად. ძალიან კარგი, მაშინ ასე ვთამაშობთ მეორე რაუნდს. აი ისიც მეორე რაუნდის სათამაშო დაფა და მას შემდეგ რაც უკრაინაზე რა იქნება. დაასახელებ ვანდერუმენზე. დაიწყება დროისათვლა. რომ მიდავის ვანდერუმენდან თუ უკრაინა? რომელიც კიდე მე. იყოს მეშვიდე. ვანდერუმენმა მაინც გასწრია. აა, ისა, ამორძალი. სწორი პასუხი ამორძალი. სწორი ამორძალი. არის ნამდვილად. პირველი სწორი პასუხი ვაქვს. იარაღი არის. მეორე. სასლეტი ანუ დამ რა ქვია მაგას? სასლეტი რა ქვია? რასაც ხედავთ. რა ქვია მაგას? ეგ სიტყვა დაგჭათ სათქმელი, თორე ისე მიხვედით. აა. სასლეტი, დამბაჩა. თორგოს ხო დამბაჩა? არა, არა. შემდეგ. შემდეგ, შემდეგ გადავიდეთ. შემდეგზე გადავიდეთ რომელზე? პირველი. პირველი იყოს ოკუპირებული რაღაცა უკანა ნაწილი. უკრაინა არის. უკრაინა ამარა. უკრაინული? არა. არა, თან მონიშნული არის რაღაც ადგილები. მე ლუხანსკის რეგიონი. რაღაც მანქანა გვინდა მგონი კონკრეტული. ოიოტა არის. აქვა რა არის ესე ის არის. აი, ძალიან ისეთი პასუხი გვაქვს. იქვე რო ვართ. არა. შემდეგზე ხო არ გადავიდეთ? გადავიდეთ შემდეგზე. მესამე გვაქვს ნადი. თაფ ფუტკარი და კრემ რა ის არის? ოქროსფერი რა. ფერზე ხო? ოქროსფერი. არა. არ არის ოქროსფერი? აი მე. ეს ოქროსფერი. აი მე, ცოტა სხვანაირი შეხედეთ. აა, ფუტკრებია და ის არის. კაი. ფუტკრები და ეკლესია. შემდეგზე გადავიდეთ, მე 6-ზე უნდა ვნახოთ. აა, რადისტები არიან გორეთ. რადისტები არ მომშოვა გადაცემული. პასხია რადისტი? არის. თქვია პასუხი. აი მეორე. მეორე ვნახოთ. მოდი შენ. ცოტა ტემპიობრივი. ის და რიცხველი არის. ხო. რიცხველი და მოდების ჩვენება. ჩვენება. სწორი პასუხი ჩვენება. ბატონო. მეხუთე. მეხუთე კი ბატონო. მოძრაობენ და გაჩერებაზე დგანან. სიარული. პასუხი სიარული? არა, რატო? არა, არ ცდება. აზია არის, მგონი ორივე ჩინეთი. კი, აზია არის, მაგრამ რა შუაშია? არ ვიცი. კაი, შემდეგზე გადავიდეთ. შემდეგზე გადავიდეთ. რომელს მიუბრუნდეთ? დაუბრუნდეთ, მოდი მეოთხე ეს. მეოთხე. მეოთხე ბატონო. იარაღი, სასლეტი, გამბაჩა, ჩახმახი. აა, სწორი პასუხი ჩახმახი. ჩახმახი. ნამდვილად. ჩახმახი. აა, ნამდვილად. ნახოთ ახალი კითხვა ხომ არა გვაქვს? მერვე ახალი. ციგნი არის და ალექსანდრია.
А, библиотека, sorry, библиотека, библиотека. Минимуми შესრულებულია? Ახალი ხორჩეული. Არა, მე მესამე მოსათხოვებელი. მესამე მიუბრუნდეთ. თითქოს აბა. ფუტკრები და ეკლესია. ფუტკრები და ეკლესია. ანუ იერარქიაში. იერარქია. რამე საჭმელი ხო ეკლესიურია ისეთი რაც. სეფისკვერი რა. ოი. მიუახლოვდით, მაგრამ აი მე როგორ ვერ ვიცნობთ მიკვიც. განცვიფრებული ვარ. არა. სკა ეკლესია. ა დედოფალი არა მე საჭმელი. შემდეგზე ხო არ დავა. ამ საჭმელი უნდა იყოს აბა. ისეთი პირი უჩანს რომ ამის გამო მწნობები ხენ ახახ. რომელზე? პირველზე. არა, ზი პირველი. რა ვიცი, მოხთავარ არის. ოკუპირებული სეპარატისტები, რა ვიცი, რაღაცა ერთი. რუსეთის ისე იყო და. 450 ლარი გვაქვს მეორე რაუნდის ბოლოს. კარგია რომ დახმარებები არ გამოგვიყენებია. ცუდია რომ ბევრი ისეთი კითხვა დაგჭა ეს რუბრიკაში, რომელზეც უზარმაზარი ეჰი მომესმება. მართლა? მიუყვეთ. აბა ის ფულკარი მომენტი, აბა ეს რა იქნება? ოკუპირებული იყო და როგორი ომი იყო? პარტიზან. ჰიბრი. ჰიბრიდული ომი? ავი, ნამდვილად არ გამიგია. ჰიბრიდული ომი არ გაგიგია? თავში მართლა. აი აქ აქ არ მინდა. აი ხლა ესეთ თუ არ გაგიგია, ფიჭისგან რაკეთდება? სანთელი. საინტერესო. ე. აი ეს მინდო და მომესმინა. ნახოთ ამის პასუხით. ტროტუარი ორივე. ტროტუარი აშკარად არის, ტროტუარი აშკარად. ორივე. 450 ლარი გვაქვს მეორე რაუნდის ბოლოს. საკმაოდ ადვილი კითხვები დაგვრჩა, მაგრამ რაც მთავარია, გადავლახეთ მინიმუმი და ყველა დახმარებაც ადგილზეა და თამაშობთ მესამე. კი, მესამე რაუნდს თამაშობთ. ხა, ეს. მოცემულობა თუ იყო მე მგონი სტრატეგიაში, ხო ისე ისე შეიძლება. დროც გვაქვს და 300 გასასწრები რა. რა თქმა უნდა, მაშინ მეც ესე შეცხადებით ვიტყვი. რა თქმა უნდა, ვიწყებთ მესამე რაუნდის თამაშს. მესამე რაუნდის სათამაშო დაფა. გვაქვს ისევ მოსაჭელი არის კროჭი შეიძლება იყოს ის. ხე როგორი სტრატეგია ირჩიეს, კარგად აგვირდებიან და ფოტოებია. მეოთხეს ვერ ხვდები. მეოთხე ნიანგი უჭირავს. სოკბურში უყარტყან time როაც ხარ. აი ნები. კარგი, დავიწყოთ, მოდი მეშვიდეთი, სანთლები ჩანს. მეშვიდეთი ვიწყოთ. სანთელი კარგად. აა ანგელო ანგელო. აა მოიცა იკაროს, პასუხი იკაროს. იკაროს სწორია, დაიწყო. თემინა რაუნდიდან სანთლები და მოყვა და დავიწყეთ მეოთხე ნახოთ. ეს არის ლეო, ისა, ისა, ნუ ი, ნუ ნიანგი, ნიანგი და ამე ნიანგი ხო არა ხატია რომ მე მაგრამ ბიჭო არა, ეს არის პოროში აშკარად ბოლოს. თავის სალონი, ფასკე სალონი? სალონი, სალონი. თავის სალონი. არა. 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 გადავიჩინე ის, გადავიჩინე. შემდეგზე გადავიდეთ რომელზე? პირველი. აა მისუპოტამია. ისა, როზე შეცებზოდა ბიჭო. ბაბილონი, პასკე ბაბილონი, აა. არის, ნამდვილად რაღაცა არის, ყავი დარწმუნებული, მაგრამ მე სამე გავხსნათ. მესამე ვნახოთ. ეხები შემდგარია კოჭები არბენა, თითის ანუ წერები სირბილი არბენა აშვებოდო. სი აწევა სიმაღლეზე არის რა ისიც ხომ ახლა არის. კაი შემდეგია. კაი შემდეგ გადავიდეთ. და მერვე მაინტერესებს. მერვე გავხსნათ სიმძიმე. აა მერვე ხო იყო. აა მორი, პასუხი მორი, თომას მორი. იმედია. აა მეორე გავხსნათ გირები. ის არის. მიადია და რა, ხმელი? აა ბოლოშია. პირველ ასე ხوار დავთმალოთ. არა, არა, არა. გირი. სიმძიმეა. სამწყლება არის აქ ალბათ ის სამწყლებია. კაი, სამწყლებია სიმძიმეზე, კაი მაგას აკეთებს და ის წვრილი პურები. ორი. შემდეგზე ხო არ გადავიდეთ? გადავიდეთ, კი. რომელი? მე ხუთე გავხუთე და მე 6-ით დაგვჭა. ეს სარქველი, სწორი პასუხი სარქველი. პასუხი სარქველი. არის ნამდვილად. შემდეგ მე 6-ით. ერთი სწორი პასუხი და მინიმუმი შესრულებული იქნება, მე 6-ე ვნახოთ. ხატავს პროფილი, ხელმოწერა, ხელმოწერას აკეთებს, რაღაც თავის ყვალს ყოვებს. პასუხი ავტორი? ავტორი. ავტორია. აი, მოიცა. მეცხრე. მინიმუმი შესრულებულია, თუმცა არ შეერდებით და მეცხრე. ნიანდერტალელი. პასუხი ნიანდერტალელი. გამოშტება? არა. მეორე რომელი? და ასოხორა ვიყოთ. არა, არა. აი, მე 6 რაუნდს თამაშობ. სიმძიმე 4, 6, 8, ლუცი. არ ვი ვერ ხვდები იქით რა არის, მით არის. პური არის გამომცხარი, რაღაც ან სუხარიან რაღაც ეგეთია და კაროჩე, როგორ არ დაგაშვა. აი, შევცვალოთ, თამაშს ვერ ხვდები საერთოდ. შევცვალოთ, რომელი? მე 4 დავაბრუნე. მე 4 დავაბრუნე. არ ვიცი, არ ვიცი. ნიანგი და პორშე ერთმანეთთან. პრედატორი რაღაც მონსტრი ორივე რაღაც. სწრაფი არა, არც ერთი არა. იცი, ამატო უჭიროს იმას ესე. პატარა ხო მობილური არის.
ალიგატორი არა. ალზე ვერ გავალთოთ რომ ნიანგი საჭირო, რომელი ნიანგი. ხორდა ხმარობთ. ნიანგი. აი შევცვალოთ ეს. შევცვალოთ. მესამე. მესამე. აწევა ფეხები, კოჭები, თითისტორები. არ ვიცი. შეხტომა. რაღაცას როგინდა მიწდომა. მიწდომა რო არ ჯდება. არ ვიცი. საერთოდ ასქია ნატიფი არ ვიცი. ისე არის რაღაცნაირი. ნატიფიცა. აი, შევცვალოთ უცებ, შევცვალოთ. რა ისე უბრუნდებით მეორეს? კიოთ, მეორე ახსნა გირა. ასე გირა? რავი, რატო? გირო, არ არის გირო. ჯდება, ეს არის ჯდება რა, გირა. ნატიფია. ყუა. ხო, ყუა. ანუ არ ვიცი. 810 ლარი გვაქვს მესამე რაუნდის ბოლოს. და უსაინტერესო ესი რუბრიკა გველოდება, მე მგონი უბრალოდ გვაინტერესებს რა იყო პასუხები. მინდა გითხოთ, რომ კარგად ითამაშეთ ეს რაუნდი. ძალიან. გავიგებს რამდენად ეჰი იქნება. რამდენად ეჰი იყო ესენი. არ მგონია რომელიც რამდენად კარგად იყო. კოჭებს მგონია რომ ვიტყვი ეს. რატომ? ნახოთ მაშინ, ნახოთ პირველი კითხვა რა იქნება. ეგრევე გასეით. გავხსნათ პირდაპირ. პირდაპირ გავხსნათ. მასა. ის ატომა მასა. რატო არა? რაღაცა მასა არის, გაი. შემდეგი? შეიძლებოდა თქმა პატარისი. პირველი ასაც დავიწყოთ აქ იქნება. პირველ ასს ვითხარი და პირველ გამოვიზი. აი პირდაპირ გახსნი. როგორც გეკი. ნრო იყოს პირველი. ნრო იყოს. ნი. ნატიფი არა. რატო ვიყავით? ბიჯი. ნაბიჯი. ანუ ის აი შეიძლება აი იმდენად აწევაზე იყო კონცენტრაცია რო ნაბიჯზე ვერ გადავა. მესამე რაუნდია გაბნევთ. კი, ვერსიად უნდა ყოფილიყო, კი ბატონო. ეს მაინტერესებს ზარა. ეს ეჩი იყოს პირველი. რო იყოს? კაიენი არ ვიცი. კაიანი. კაიმანი. აა, კაიენი კაიმანიც არის, კი ბატონო. ოშე კაიმანია ის, ანუ 810 ლარი გვაქვს. კი ბატონო. მესამე რაუნდის ბოლოს, ჰა? აბა, რამდენ კაციანი კარავია ეს? ეს არის ალპური კარავი, ოღონდ მეორადი, ალპინიების კარავი რო დაიჭრიო, აიჭრიო. მეორაც ნახავ კარს, ორ კაციანს ჩვენ. ეხლა სულ ახალზე ფიქრობთ თუ მეოთხე რაუნდს თამაშობთ თუ თან საძილეთ რომ არაცნობს. ეხლა ამ თამაშოთ ქართული ბიუჯეტით, ქართული ბიუჯეტით რო განსაზღვროთ კარავის მომის საძილეთს მომის და ჩანთად ზევინან რო რამე. აი ცოტა ისე თუ გაძრები კულვარულ წრეებში და მეორადებში ნახავ. ეხლა ტრანსპორტსაც დავიწყე შევეხოცები და შენც წაგიყვან თუ იქნება. ეხლა ბენზინის ფულიც გინდა ზევი ბენზინის ფულის თამაშობ მეოთხე რაუნდს. ამ ხელასია თუ შევადგინეთ ეხლა როგორ აბა? მეოთხე რაუნდი. მიხარია. მაშ ასე მემზადებით და ვიწყებთ მეოთხე რაუნდის თამაშს. მეოთხე რაუნდის სათამაშო და ფათქო ეს წინაშე გადახედეთ. ფრანც კაპიტანი. ჯერ რაფერი კაცო, ის არის ძველი შუბები, კაი ისე რაღაც. აბები სკვერი, სკვერი, მეხუთე მეექვსე, ისის მომწონს. რითი ვიწყებ? ბოლო მოწოს. კავკასი და მეშვიდე. მეშვიდე. მეშვიდე თი ვიწყებ? კავკა და პასუხი პროცესი. ხო, პროცესი. აა შემდეგ გადავით, გვერდზეც არის. მეოთხე. მეოთხე. შუბის ტარები არის. მეოთხე. აა ისტორია, ისა ანტიკური ან ანტიკური, მაგრამ ანტიკური არა, ისა ნამარხი განამარხებული რაღაც ისტორიული, პრეისტორიული, ზოგადად პასუხი პრეისტორიული. არა. არ არის. გადავედით კაი შემდეგზე. რომელზე? აა პირველზე. აბლეტები ვარ. ისა, სწორი პასუხია ტრანკვილიზატორი. კი ბატონო, აი რა მხელას იყო. შემდეგ მესამე. მესამე იყოს. კი, მესამე. მესამე სინჯები არის, რენტგენი არის, ექიმი არის, ანალიზი? ანალიზი არ არის, ანალიზები არის. პასუხია დიაგნოსტიკა? საო. არის ნამდვილად დიაგნოსტიკა? მეექვსე გავხსნათ. მეექვსე ვნახოთ. მეორე შემოგვეპარა. მეექვსეში არის რიჩარდ ლონგული და ეს ვინ არის? ფედერიკო ბარბაროსა. ჯვაროსნული, ჯვაროსნული, სწორი პასუხია ჯვაროსნული. არა. პასუხი ჯვაროსანი? ჯვაროსანი? არის ნამდვილად. აი. მეორე? მეხუთე გავხსნათ. ხო, ახლები გავხსნათ. მეხუთე კი ბატონო, მეორეც ჩამოვიდა. სცენარი, დიდი სცენარი, განუშავობა აქვს, სცენა. აი, იქ ვერ ხედავ მე რა. ბიჭო, თეატრის რაღაც ვიზუალია და ისე ქვია. ის იმას რა ქვია? ზევით რო არის, ის ხო არის? აივნიანი ტიპი რო არის? აა, რა მგონია. კაი, გადავიდეთ შემდეგზე, გადავიდეთ. შემდეგზე გადავიდეთ. მეორე გავხსნათ. მეორე ვნახოთ, რომელიც აქ ქვია. პარკი, პარკი, პარკი და სცენა, რაღაცა, ეს რა არის? აუ, დადგმა. ეს ხედი არის, მგონი ზეთხედი არის, ორივესი არ ვიცი. ხო, ზეთხედია. კაი, შემდეგს გადავიდეთ. მეოთხე, მეოთხე არა, მე ხო, ეს. ადრენალინი და ლინკი. აუ, ცენში ადრენალინი როა, რა ქვია, კიდე რაღაცა. აი, მე მახსოვდა ამას რა ერქვა. სითხეზე ხო არ არის უფრო რა. ბიჭო, არა, რაღაცა სახელი ქვია, სახელი ქვია. ხარებებიც გაქვთ ისე რომ იცოდეთ? ოუ, ჯერ არა, ჯერ. აა, ადრენალინი
სრემლი. აი დრო გადის და რა. გადავიდე ჩემ ეგზიში, რომელი გავხსნათ. გამეთვალე. ერთი შეკითხვა დარჩა მინიმუმამდე. კი, მაგას გავხსნათ. მეოთხე გავხსნათ. მეოთხე. აა, სულ გავხსნათ. აა, ისე ვიფიქოთ ერთ წამ. აა, დროის გაჩერებაც. კი ბატონო. აი, პირველია სულ გავხსნათ. ბინჯაო. ო. რა ისტორიული ხო თქვი? აი, არა. აჰ. ალეონ პალეონტოლოგია, სწორედ ასე პალეონტოლოგია. არა. მარა სადღაც ახლო ტრიალებ. კაი, კიდე ერთი ასო. პალეოლითი, პასუხი პალეოლითი. აჰა. ნამდვილად. აი, აი, ეს გადავლა. აი, მინიმუმი შესრულებულია, თუმცა არ ჩერდებით, ნახოთ ახალი კითხვა ხო როგორ გვაქვს? მე ნახოთ. აა, გრადუსი არის, ტაბლო არის, რაღაც პროგნოზი, სწორედ ასე პროგნო. არა, პროგნოზი არა. ო. რა შეიძლება ხე დავსტყვა და მოდი აქ ახალ და მე ხტომ დავა. კი, პირველი ესაა. აა, ხოზე ხوار გადავიდეთ. აი, პირველი. დავსტყვა ბოშ. ჯერა თუ ერთ ერთი ხდება. პირველი ესაა. პირველი ესაა. მაქვს ხას პირველი ესაა გერა. აა. აკა ვაჩერე დრო. კი, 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 ვაჩერე, ვაჩერე. დაჩერებულია დრო, ერთი წუთი შეგიძლიათ თიფიქროთ. აა. არ ვიცი, ის არის ლომბარდებში. კი, კი, არა, ხო, ტაბლო არის რაღაც და აქეთ კიდე გიჩვენებს, ანუ პროგნოზირებ რაღაცა. 4 რო არის მაგაზე მე. 4 ცალია ესა 4? ციფერბლატი, არა, ცი, არა, ციფერბლატი. არა. ცი ცა იკონკა რამე, არ ვიცი. ხო გადასული ვარ ხო რამე? ხო გადაგადახვიგე, დაძლევ. ხო გაგ დაძლევ. აი, მაგაზე ნუ ვიყარო. კი, მინიმუმ შესრულებული. ცა, ცა, ცა. კი, კი, მინიმუმი შესრულებული. პასუხი ცვალებადი. სწორია, სწორია. არის ნამდვილად. და კიდე 13-ი გვაქვს იმისთვის რომ შემდეგ კითხოს პასუხოთ. რომელი გავხსნათ? მე მეხუთე გავხსნათ. სინაზე რაიო. პირველი ასო ხოლმე. და ასო გავხსნათ. ასო გავხსნათ. გავხსნათ პირველი ასო გერა. ანტრა. ვიცამ. აა რაღაცაა თან სახონია. რატო ვერა. 1140 ლარი მეოთხე რაუნდის ბოლოს და შესანიშნავი თამაში მიგიხრათ. ჩვენც მოგვეწონა ალბათ, მაგრამ ბეტი მე. არ ვიცი რამდენად შესანიშნავი ეს რუბრიკა. ეს რუბრიკას გავიოთ, კი ბატონო. ნახოთ. ბიჭო, მახსოვს რა რაღაცა ქიმიურ ნივთიერებას შეიცავს ცხენი. ნახოთ ეს რუბრიკა. და კავშირი რა და აი, როგორ რა იყო არ მახსოვს და ეხა ეს ვიტყვი უეწერთ. ბიჭო. კაი, ზეთხედი არისო ეს რა შეიძლება იყოს. ნახოთ პასუხს. ჰამლეტი? არა. ნახოთ პასუხს. პარტერი. კი ბატონო. პარტერი. კი ბატონო. მეორე პარტერს დიდად ვერ ხვდები, მაგრამ იქ პარტერი არის, კი ბატონო. აა ეს აკუ არა არა აკუსტიკა არ არის არა აა გვანახეთ და გვანები ავანსენ აი სენა ზუსტად ეგ ზუსტად ეგ დავასი ავანსენაზე იყო საუბარი და აი ეს რაღაცა ნივთიერება ბიჭო მე უბრალოდ გონია რა ადრენალინის შემსუბუქება და სითხეზე უბრალოდ სითხეზე მგონია მე პირადად შეიძლება ეგეც ნახოთ მაშინ ჟირკვალიო, ხო, ნუ იმას ზეთიკმზე და გამომუშავებს და ამას ხავ საცრენებს. კი ბატონო, შეიძლება და ეს 1140 ლარი, ეს არის კარგი ლაშქრობა თავის ყველა ფრით. კი ბატონო. სუპერ თამაში არის, ყურები. ხარი და 20-ანიც მოყვება. სუპერ თამაში. არ მინახავს არასოდეს, რა წესებია მაინც როიცოდეთ და სუპერ თამაში არის შემდეგნაირი. მაინც როიცოდეთ კიდე ხა და მე შეკითხვას დავწერო. გაქვთ წუთნახევარი. აჰა. 10 შეკითხვა. უი. და ყველა უნდა გამოდის. ამოდის ორი ფოტო. აჰა. როდესაც იპოვით ამ ორ ფოტოს შორის ლოგიკურ კავშირს და დაასახელებთ სიტყვას, ერთი ფოტო გაქრება, მეორე ფოტო დარჩება და ამასთან ამოას სხვა სიტყვა, რომელიც უკვე სხვა ლოგიკა არის ამ შორის. და 10-ვე უნდა გამოვიცნოთ. ხუთის გამოცნობის შემთხვევაში თქვენი თანხა შენარჩუნდება. ხო. და 10-ვეს შემთხვევაში თქვენ მოიგებთ 5000 ლარს. რისკი არის ხა. საახანი შეიძლება სათამაშოდაც ვართ, არა? სათამაშოდაც ვართ, არა? ეგრე სათამაშოდაც. ხო, არის ისეთ სათამაშოები, ვიცით და პასუხისგებლობას გიცნობთ ამიტომ. ამიტომ ალბათ. გაჩერდეთ. სხვა შემთხვევაში ვიცით. რამე ისეთია, მე რო არ ვიცი? კი, კაროების გარდა. კაროების გარდაც არის რაღაც ისა ამბავი. რაზეც წინა და ჩვენი მეგობრები თამაშობთ, ნუ. ამიტომაც გავჩერდებით ჩვენც. ხო? კი, არ ვითამაშეთ, შევწყვეტავთ. სასიამოვნო იყო თამაში ძალიან. და ეს ერთი ხელიც მოსმით დამთავრდა ყველაფერი. და დაუბრუნდებით და მე ვერ თავიცი. შემდეგზე სუპერ. თუ გვექნება საშუალება დაუბრუნდეს. დაწყებულები ხარ. კი, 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 კი. აუცილებლად გავდა. არ არსებობს არაფერი ამ ქვეყანაზე რაც ახლა გადაგაფიქრებინა. აუ, იმჯელოთ. პირდაპირ თუ მოგცემთ და თამაში ამოვნები, ხო? სცენას დავდო. არა, შევწყვეტ თამაში, შევწყვეტ თამაში და გამოვიყენებ რაციონალობათ ამ ყველაფერს. ასე აჯობა. მაგრამ შემდეგ თამაშს როცა მოვალთ, აუცილებლად თამაშეთ სუპერ თამაშს, მაგრამ არავის არ მოუგია სუპერ თამაში. თამაშებია ალბათ 4-ს. კი.
და 10 რო უნდა გამოვისვათ სუპერ თამაში რა მოვიგოთ. რა მოიგოთ კი? 4-მა ითამაშა და აქედან 3-მა შეინარჩუნა. შევწყოთ, მაგრამ შევწყოთ. აა, სტატისტიკა ისე ჩვენ გეყოფილა, მაგრამ მაინც შევწყვეტ. შევწყოთ. დარწმუნებული ხარ? კი. როდის მოხვალ შემდეგში? რავი, შემდეგ გადაც იმაში მოვალ. ხომ ძალიან. აა, კი ბატონო. მადლობა მინდათ გითხრათ. მადლობა. იმისთვის რომ იყავით. ძალიან კარგად ითამაშეთ. ძალიან აზარტულად თამაში გამოვიდა. ცოტა დაგვატოდა იმისთვის რომ სუპერ თამაში გვეთამაშა, მაგრამ მესმის ეს ამბავი. თუ მიიღებ ვიქტორინებში მონაწილეობას, მაშინ კიდევ გექნება შანსი მოხვდეთ და უკვე ისე აღარ გადის. აა, შანსია. უკვე იმერულად რომ ეუნებიან ეს სუფრაზე და ახლობებით იგივეა. დილოცავთ გამარჯვებას. შემდეგში აუცილებლად გელოდებით. ვიქტორინებს მიხედეთ და მე ახავარ. მოვიწამლეთ უკვე და უცხდებით და დაუბრუნდეთ. კი ბატონო. ეხლა უნდა დაგემშვიდო. შეგვიყარა მარტივი ლოგიკა. კარგია. ეხლა ცოტა შეყრა ისეთ სიტყვა რა ცოტა შეშია. მაგრამ მარტივი ლოგიკა არ აღჩავს. ეხლა უნდა ფორუმში გამოხატავს თორმე მარტივი ლოგიკა თავის სიმპტომებს. ეხლა უნდა დაგემშვიდობოთ, გემშვიდობებით თქვენ, ჩვენს მაყურებელსაც და როგორც ყოველთვის შეგახსენებთ, რომ საქართველოს პირველი არხის ეთერში აუცილებლად უყურეთ მარტივ ლოგიკას.